კეთილი ბებერი ბუები, რევაზ ინანიშვილი. იყო ორი ბუ, ძალიან ბებერი და საბრალობელი ბუები. შვილები აღარ უჩნდებოდათ, ისხდნენ ვეება მუხის ფუღუროში და ან ეძინათ, ან არადა თავიანთ უბედობაზე ბუზღუნებდნენ. შუბუ, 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 რაღაცა ჩვენი სიცოცხლე, რისთვის გავარსებობთ ქვეყანაზეო. როცა შებინდებოდა ფაფხურით, აქეთ-იქით ქანაობით მივიდოდნენ ფუღუროს პირას, გადაიხედავდნენ დაბლა, რამდენჯერმე ღრმად ჩაის უმთქავდნენ სუფთა ჰაერს, ფრთებში ატოკებდნენ, გასწვევ-გამოსწვევდნენ და მერე ერთმანეთის მიყოლებით გაფრინდებოდნენ გარეთ. შუბუ, შუბუ. მძიმედ დაფრაშფრაშობდნენ ტყით შემოზღუდულ ველებში და ეწერებში. აგიზგიზებული ყვითელი თვალებით ეცებდნენ თაგვებს. ხან მიწასეს ხდებოდნენ, ხან ისე ვაფრინდებოდნენ. თუ კი თითო თაგვს მაინც მოინადირებდნენ, ამითაც დიდად კმაყოფილნი იყვნენ. ბებრებს ხომ ძალიან ცოტა საჭმელი ყოფნით, ბუებსაც და ადამიანებსაც. გათენებისას დაბრუნდებოდნენ თავიანთ ფუღუროში და ისხდნენ. ან ეძინათ ერთმანეთთან ზურგშექცეულებს, ან არადა ძივითაც გულგადალეულები. ისევ თავიანთ უბედობაზე იწყებდნენ ბუზღუნს. შუბუ-ბუ, შუბუ-ბუ. მაგრამ ერთ საღამოს მათ სვირსაც მოხვდა ახალი რამ. ის იყო ბებერი ბუები ფუღუროდან უნდა გამოფრენილიყვნენ, რომ უჩვეულო ხმა შემოესმათ. გაიხედეს გარეთ, გადასწიეს დიდი, თითქოს რა მომხამხალებული თავები, ჩაიხედეს ძირს და რას ხედავენ. მთლად პატარა ბავშვი, რომ ეს კი გაარჩევ, ბიჭია თუ გოგო, შემოსულა ტყეში, დგას, ზვლიუსტას მუხის სირას, ხმელ ფოთლებში და ბალახებში, ფუნჩულა ხელები თვალებთან მიუტანია და ტირის. ბებერმა ბუებმა ერთმანეთს შეხედეს. ამ ბავშვს აქ რა უნდაო, მაგრამ რადგან არც ერთმა იცოდა ეს და არც მეორემ, ისევ ძირს დაიწყეს ყურება. იტირა პატარა ბავშვმა, დაიღალა ტირილით, დაიწყო ქანაობა, ჩაჯდა ბალახებში, იქაც იტირა, ჩამოუცვიდა ხელები მუხლებზე, ჩაეკიდა თავი, ჩაწვა ბალახებში, მოიკუნდა, ისედაც პატარა მთლად დაპატარავდა და იმ ტირილსა და სლუკუნში ჩაეძინა. ბებერი ბუები ერთმანეთს უყურებდნენ გიზგიზა ყვითელი თვალებით. რა ვქნათ, როგორ მოვიქცეთო? შესცილდება თქვა დედა ბუ. ხო, შესცილდება მიუგო მამა ბუ. ღამღამობით ახლა უკვე ძალიან ცივა. მართალია, ღამღამობით ძალიან ცივა. გათენებისთვის შეიძლება თვლიც კი დადოს. შეიძლება ნამდვილად დასდებს. მაშინ ხომთლად გაიყინება. მერე რა მშვენიერი ბავშვია. პატარა ყველა მშვენიერია. მაგასაც ხომ დედა ეყოლება? დედაც ეყოლება და მამაც. ჩაუფრინდეთ და ფრთები გადავაფაროთ. ფუღუროდან გამოფრინდნენ. ერთი-ორჯერ შემოუარეს ირგვლივ. შუბუ, შუბუ დასახოდნენ მძინარე ბავშვს. ფრთები სულ ახლოს მიჰქონდათ. მათი ნიავით მას უცახცახებდა, მაგრამ ბავშვი არ გატოკებულა. მაშინ ერთი წინ ჩაუჯდა, მეორე უკან, ვეებერთელები, თვალებალაპლაპებულები. მთლად ყურადღებად ქცეულნი. აქაც რამდენჯერმე გაიმეორეს. შუბუ, შუბუ და რა კი ბავშვი არც ახლა შეტოკდა. გაშალეს დიდი მსუბუქი თბილი ფრთები. ბავშვს მთელ სიგრძეზე გადააფარეს და ასე გაშეშნენ. რა მშვენიერი სანახაობები იყვნენ ერთმანეთს ყმა მიდმული ორი თვალით გიზგიზა ბუდა მართი ფრთების ქვეშ მძინარე ბავშვი. ამოვიდა მთვარე, ამოჰყვა მუხებისა და რცხილების ერთმანეთში გადახლართულ ტოტებს. ბალახებს ჯერ წვრილი წვეთები დაეკიდა, მერე ის წვეთები თანდათანობით გამკვირდნენ. აცივდა ძალიან. იქვე სულ ახლოს დაღტოდნენ ციყვები, დასუცუნებდნენ თაგვები, ცაცხას ამოიხაფხაფა აფთარმას. ბებერი ბუები კი მაინც გაშაშებულები ისხდნენ და ამაყა თავაღერილები გადასცემდნენ თავიანთი სხეულის სითბოს პატარა ლამაზ ბავშვს. პატარებს ხომ ღამღამობით ყველა სჭირდება სითბო, ბოიასაც და ადამიანებსაც. გათენებისას ტყეში ხმაური ატყდა. ბოისმა ზაღლების ყეფა და თოფის როლა. ბუებმა ერთხანს კი ითმინეს, მაგრამ მერე ვეღარ გაუძლეს შიშს. აფრინდნენ და მუხის ფუღუროს შეაფარეს თავი. მოცვივიდნენ ზაღლები, ატეხეს ღავღავი. მოიბნეს ადამიანებას, მოანათეს ფარნები, ჩაიჩოქეს ბავშვთან, იყვნენ ასე. მერე აიყვანეს ხელში.
დაუწყეს კოცნა, ხელებით უსიჯავდნენ ცხეულს, უკვირდათ, სულ რომ არ შესცინოდა, ცისკენ იყურებოდნენ, ღმერთს სწირავდნენ მადლობას, ბებერი ბუებისკენ კი არავის ამოუხედავს. ბებერი ბუები თავიანთ ფუღუროში ისხდნენ, ხან ტყის სიღრმისკენ მიმავალ ადამიანებს უყურებდნენ, ხან ერთმანეთს შეხედავდნენ. როცა ყველანი გაუჩინარდნენ, ფუღუროში ჩაღნავდნენ, კრუსუნით, მხრების საწევით შეუქციეს ზურგი ერთმანეთს, ჩაიწიეს, თავი მხრებში ჩარგეს. სანამ ჩაიძინებდნენ, ჩვეულებრივ სამებრ აბოზღუნდნენ. შუბუ, შუბუ, რაღაცა ჩვენი სიცოცხლეო, მაგრამ ძალიან მალე გაჩუმდნენ. შემობრუნდნენ, გვერდი გვერდს მიყუდეს, თავი თავს და ასე ჩაიძინეს.